აფხაზეთი 1917-1921 მეხსიერების რეკონსტრუქცია. დრო არის ამ ეთნიკური პარადიგმიდან გამოვიდეთ. თვითგამორკვევის ბუმია ამ დროს. დნმ-იანად არიან ლამის, ესე უხეშად რო ვთქვათ, გამქრალები. ანუ 6 ივლისს შევიდა ქართული ჯარი სოჭიში. პარლამენტის დარქმევა ეროვნულ საბჭოს ისე ხდებოდა, როგორც როხას უნაგირი. არის ტატაშ მარშანია, არის ნახარბეი მარშანია და არის ესეთი კაცი ალექსი ხასაია. უნდა ვახსენოთ აუცილებლად ყუბანი. მოსაკლავად დაეძებენ და სისხლის აღების ამბავი არის, რომ საკუთარი ნათესავი მოაკვლევინა სრულიად უცხო ხალხს. და ოსმალებმა მართლა 800 კაციან დესანტს გადმოსხავენ აფხაზეთის სანაპიროებზე. 21 წლის ომის დროს 800 კაზაკზე არის საუბარი, რომელიც საქართველოს მხარეს იგრძვის. სამურზაყანოელებს ყოველთვის ეს საერთო პოლიტიკა და რიტორიკა განიხილავდა როგორც მაკავშირებელ ხიდს ქართველებსა და აფხაზებს შორის. და მერე უკვე ესენი ვნახე, რომ 37 წელს ყველანი დახვრიტეს. ანუ მისი ბედი, აი კარგი სახელმძღვანელოა. ანუ ისი როგორ უნდა შევხედოთ სინამდვილეში ამ პროცესებს. ციტირებები და გამოსვლებია ღიად საჯარო პრესაში, ყრილობებზე ლაკობე ამბობს, რომ აფხაზურ ენას არა აქვს მომავალი όπως ლიტერატურის ან მეცნიერების ენას და დავიწყოთ რუსულზე უნდა იყოთ ორიენტირებული. ეს გაზეთი არის ოპოზიციური და ოპოზიციურ გაზეთს აფინანსებს. თარასხან ეშმა უნდა იყოს საქართველოს ეროვნული გმირი, მე თუ მკითხავ. ის რაც გვაკავშირებს და ორგანულად გვაკავშირებს ერთმანეთთან, რომ ჩვენ ერთ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებდით ერთად.